საგანგებო სიტუაციების სამსახურთან ერთად ასოციაცია ათინათმა სპეციალური აქცია მოაწყო. აქცია PH International-ის სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. მოზარდებმა თავად ნახეს, როგორ ხდება საგანგებო სიტუაციებზე რეაგირება და სახანძრო სამაშველო სამსახური როგორ ემზადება გამოძახების ადგილზე გასასვლელად. დღეს გვაქვს ხანძრის ქრობა სასკოლო დაწესებულებებში. ეს ტარდება ყოველთვიურად სხვადასხვა ობიექტების შერჩევით წინასწარ მთელი წლის განმავლობაში დამტკიცებული გრაფიკის მიხედვით, რომლის მიზანი არის ჩვენი საგანგებო სიტუაციების თანამშრომლების პროფესიული დონის ამაღლება, საბრძოლო დონის ამაღლება და საბრძოლო მოქმედებების დახვეწა ხანძრისა და სხვადასხვა სტიქიური უბედურებების შემთხვევებში. აქციის ფარგლებში ნომერ 11 საჯარო სკოლაში ხანძრის იმიტაცია მოეწყო და გამოცხადდა ევაკუაცია, რომელშიც სხვადასხვა სკოლის სამოქალაქო კლუბის წევრებმა მიიღეს მონაწილეობა. სკოლის მოსწავლეები პედაგოგებთან ერთად თვალს ადევნებდნენ იმიტირებული ხანძრის ლიკვიდაციას. დიდი სიამოვნებით ჩავერთოთ ამ აქციაში, იქიდან გამომდინარე, რომ არავინ არ არის ხანძრის განზრახვეული და მნიშვნელოვანია ვიცოთ ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც დაგვეხმარება საკუთარ სიცოცხლის გადარჩენაში. ზუგდიდის სახანძრო სამსახური დღეს ჩვენ გვერდზე იყო და გაგვესწრეს ის მნიშვნელოვანი დეტალები, რაც აუცილებელია ამ დროს და ის რომ ნებისმიერი მსგავსი სიტუაციის დროს აუცილებელია დავრეკოთ ერთი-ერთი. დიდი ხანია სკოლის დირექტორი ვარ და მუდამ გვიჭირდა ჩვენ მობილიზება მოსწავლეების და აი განგაშის შემთხვევაში მათი გამოყვანა. მაგრამ ახლა დაიხვეწა. ყველანი დაინტერესებულები არიან და ჩემს გვერდით არიან ადამიანები, რომლებიც იგივეს ფიქრობენ და განსაკუთრებით მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა ათინათის ხელმძღვანელობას. მოგვიანებით საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლებმა მოსწავლეებს მიაწოდეს ინფორმაცია იმ პრაქტიკულ უნარჩვებზე, რომელიც ნებისმიერმა ადამიანმა ხანძრის შემთხვევისას უნდა გამოიყენოს. მოსწავლეებმა ასევე მიიღეს ინფორმაცია საგანგებო სიტუაციებისაგან მოსახლეობისა და ტერიტორიის დაცვის შესახებ. ეს იყო ძალიან საინტერესო პროცესი, ბავშვებმა გაიხარეს, იმიტომ რომ მათ ფაქტობრივად ძალიან პრაქტიკული გაკვეთილი მიიღეს, როგორ უნდა საგანგებო სიტუაციებში არ მარტო სხვის დახმარება, არამედ საკუთარი საქციელი, როგორ უნდა მართო ეს ღონისძიება. ჩვენ გარდა ამისა, დღეს საჩუქრად გადავცემთ მე-11 სკოლას ცეცხლ საქრობ საშუალებებს. ეს PH International-ის ფარგლებში შევიძინეთ ჩვენ და ამ რამდენიმე სკოლას საჩუქრად გადავცემთ. აქციის დასასრულს ასოციაცია ათინათმა სკოლას სპეციალური აღჭურვილობა გადასცა. სხვადასხვა აქტივობების გახორციელებას ასოციაცია მომავალშიც გეგმავს.